ბევრი ექსპერტის აზრით, ფასების გამჭვირვალობა, რომელიც მომავალი წლის დასაწყისში სრული ძალით ამოქმედდება, საჯარო რეფორმაზე ბევრად ძლიერი იქნება. ჩვენი მოქალაქეები დაბალ ფასად გაცილებით უკეთესი ხარისხის სამედიცინო მომსახურებას მიიღებენ. მაგრამ ამავდროულად, სანამ ჩვენ ამერიკის ჯანდაცვის სისტემის გაუმჯობესებაზე ვმუშაობთ, არიან ადამიანები, რომლებსაც უნდათ თქვენი დაზღვევისა და თქვენი ექიმების წართმევა და კერძო დაზღვევის სრულად გაუქმება. 132-მა კანონმდებელმა, რომელიც ამ დარბაზში იმყოფება, მხარი დაუჭირა კანონს, რომელიც ჩვენს ჯანდაცვის სისტემას მეტად სოციალურს გახდის და გაანადგურებს კერძო სამედიცინო დაზღვევას, რომლითაც 180 მილიონი ძალიან ბედნიერი ამერიკელი სარგებლობს. მათ, ვინც ახლა გვიყურებს, მინდა იცოდეთ, რომ არასდროს მივცემთ სოციალიზმს უფლებას გაანადგუროს ამერიკული ჯანდაცვა.